გაიგე? ეხლა უბრალოდ წრე დაარტყი, მეორეში გადაქე, მეორეთი არ აღღვიო, მოდი აქ მეორეთი, პირველში ჩავდე და ზიგზაგი დაიწყე პირველი ფიშკალი. ჩიხი და ზიგზაგი პირველი და მერე ჩიხი და მეორეში. და რვიანში შეყვან. ან ვერ შევა. ერთს ვიტყვი რა. როდესაც დამწყები ხარ, 636 ბაიკად არ უნდა იყიდო რა ტრანსპორტად, იმიტომ რომ შენთვის არის ძალიან ადრე. 636 არის შენი მეხუთე საფეხური. მინიმუმ 4-5 წლიანი გამოცდილება მაინც გინდა რომ 636 დაიმორჩილო. ამ გოგომ იყიდა 636, ჩამოვიდა ქუთაისიდან ჩემთან, იმიტომ რომ მანევრები ესწავლა და ბაიკის მართვა და რა უბრალოდ ტარება. და ნახოთ რა გამოგვივა.